20 ოქტომბერს ჩანიშნულ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე რეფინანსირების განაკვეთი დიდი ალბათობით არ შემცირდება. ამის შესახებ ცების პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ ბიემჯის კითხვის საპასუხოდ განაცხადა, სადაც განმარტა, რომ განაკვეთის შემცირებას ყოველ შემთხვევაში დღეს არსებული წინაპირობების გათვალისწინებით 2022 წელს არ უნდა ველოდოთ და ის კლებას უკვე 2023 წლის იანვრიდან დაიწყებს. რაც შეეხება ინფლაციას და ფასების დაწევას, გვენეტაძე განმარტავს, რომ საერთაშორისო სასაქონლო ფასების ინდექსის შემცირება, რომელიც უკვე დაწყებულია, ჩვენს ბაზარზე სტაბილური ლარის პირობებში თებერვლიდან აისახება. Ყველა წინაპირობა არსებობს იმისათვის, რომ უკვე დაწყებული იანვრიდან თებერვალში სხვათანაბრად პირობებში ინფლაცია შემცირება დაიწყოს. ხა რა არის ამის მიზეზები? მოგიხსენებათ, რომ საერთაშორისო სასაქონლო ფასების ინდექსები მცირდება, მას ეს ტენდენცია აქვს, თუმცა ეს ჯერ საქართველოში მხოლოდ ნაწილობრივ არის ასახული და რადგანაც საქართველო არის ღია ეკონომიკის ქვეყანა, ის აუცილებლად აისახება და აუცილებლად გამოიწვევს ფასების შემცირებას. გარდა ამისა, ლარის გაცვლითი კურსის სტაბილურობა განაპირობებს იმას, რომ იმპორტირებული ინფლაცია არის შემცირებული და როგორც მინიმუმ ის უკვე არ გაიზრდება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა, რომელიც დღეს გვაქვს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ შეპირებას არ ვიძლევით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთთან დაკავშირებით, თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან, ხაზი მინდა გაუსვა, დღევანდელი გადმოსახედიდან ვფიქრობ, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება ამ წელს მოსალოდნელი არ არის. გასული კვირის ბოლოს IDFI-ის კვლევის შედეგები გამოქვეყნდა, რომლის თანახმადაც საქართველოს სავალუტო ჯიხურებში რუსული რუბლის ბრუნვა 2021 წელთან შედარებით რამდენჯერმე გაიზარდა. კერძოდ, 2022 წლის მეორე კვარტალში საქართველოს ვალუტის გადამცველმა პუნქტებმა იყიდეს 959.8 მილიონი რუბლი, რაც დღევანდელი კურსით დაახლოებით 45 მილიონი ლარი და 16 მილიონი ამერიკული დოლარის ექვივალენტია, ხოლო გაყიდეს 929.4 მილიონი რუბლი, რაც დაახლოებით 3ჯერ მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. კვლევითი ორგანიზაცია გამოთქვამს ვარაუდს და ეჭვს, რომ რუსეთის მოქალაქეების მნიშვნელოვანი ნაწილი საქართველოში რუბლს გზავნის, დოლარში ახურდავებს, უცხოურ ვალუტას რუსეთში აბრუნებს და მოგების მიზნით შავ ბაზარზე ყიდის. ბიემსის განმარტებით ეს ფაქტორი შეიძლება რუსეთიდან მიღებული ფულადი გზავნილების მკვეთრი მატების მიზეზიც იყოს, რომელიც 2022 წლის იანვარ-აგვისტოს პერიოდში წლიურად 266%-ით გაიზარდა. ხედავენ თუ არა რისკებს ცენტრალურ ბანკში და რა კეთდება პრევენციაში? ისათვის ამ კითხვით ცხადია სების პრეზიდენტსაც მიმართეთ, რომლის საპასუხოდაც გვენეტაძე აცხადებს, რომ საქართველოში რუბლის გადმორიცხვაზე გარკვეული ლიმიტებია დაწესებული, კერძოდ $2000 ექვივალენტის ფარგლებში, რაც მისი განმარტებით რუბლში გადმორიცხული თანხა უცხოურ ვალუტაში გადაკონვერტების და ამ გზით ქვეყნიდან გასვლის რისკებს ამცირებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს გვაქვს, გქონდა ინფორმაცია და გარკვეულწილად ვაანალიზებთ ამ სიტუაციასაც. ჩვენ ფინანსურ სექტორთან დაკავშირებით მათთან კონსულტაციით მივიღეთ კიდეც ზომა ამასთან დაკავშირებით. კერძოდ, ვთქვათ, როდესაც შეეხება გადმორიცხვას, რუბლებში გადმორიცხვას, აქ არის დაწესებული ლიმიტი $2000 ექვივალენტის მეტი გადმორიცხვა ერთ გადმორიცხვას არ შეუძლია, რაც თავისთავად უკვე მნიშვნელოვნად ამცირებს იმის შანს, რომ შესაძლებელი იყოს, თქვათ, ამის განაღდება, შემდეგ გატანა, გადაცვლა და ასე შემდეგ. რუბლები შემოსვლა ნამდვილად და ჯიხურებშიც არის გაზრდილი, რა თქმა უნდა, ეს მოსალოდნელიც იყო, იქიდან გამომდინარე, რომ მოგესალმებათ, რომ მიგრაცია არის. მე კონკრეტულად ვერ გეტყვით ახლა სად მიდის ეს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ, გარკვეული რისკები ამასთან დაკავშირებით არსებობდა, სათანადო ზომები იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ, არ მომხდარიყო შემდეგ ამის გადინება, თქვათ, ინფორმით, რომ შეიძლება და შემდეგი გადახორციელებულიყო, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ზომები მივიღეთ. კიდევ ერთი კითხვა, რაც ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელთან მედიას ჰქონდა, ეხება ლარის გამყარების მიზეზებს. მე შეიძლება ბევრი უცხოური ვალუტა უფასურდება, რა ამყარებს ლარს. კობა გვენეტაძის თქმით, ეს არის იმაზე მაღალი ტემპით აღდგენილი ტურიზმი, ვიდრე ამის მოლოდინი ჰქონდა. მეორე, ეს არის ექსპორტის მაჩვენებლები, გადმორიცხვები რუსეთიდან და მკაცრი მონეტარული პოლიტიკა. ტურიზმის სექტორი საკმაოდ კარგად აღდგა და იმაზე უფრო
ჩქარა შეიძლება ითქვას, უფრო მაღალი ტემპით ვიდრე ეს ადრე იყო მოსაოდნელი, ესეც ისევ იმ სურათში ჯდება, რომ გაურკვევლობების ხარისხი არის ძალიან მაღალი დღესდღეობით. ამავე დროს ექსპორტი საკმაოდ კარგად არის და ერთ-ერთი ფაქტორი ამაში არის ისიც, რომ საქართველოში არის შენარჩუნებული კონკურენტული გაცვლითი კურსი და კონკურენტული გაცვლითი კურსის გარეშე შეუძლებელი იქნება ექსპორტის ზრდა და ესეც მნიშვნელოვან როლს თამაშობს. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ მონეტარული პოლიტიკა არის მკაცრი, მიგრაცია არის საქართველოში და რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით ვალუტის გადმოცხა საქართველოში. აი ეს ყველაფერი ფაქტორების ერთობლიობა განაპირობებს იმას, რომ აქვს აი ესეთი დინამიკა გაცვლითი კურსის. რა შეეხება ეკონომიკის ზრდას, 2023 წელს ბიუჯეტის პირველადი პროექტის მიხედვით საქართველოს ეკონომიკა დაახლოებით 5%-ის ფარგლებში გაიზრდება. თბილისი კაპიტალის განახლებული კვლევის თანახმად კი ზრდა მომავალ წელს 3.9%-ის ფარგლებშია ჩადებული. სადღაც ამ ორ მონაცემს შორის არის ეროვნული ბანკის პროგნოზით ცების გათვლებით ქვეყნის ეკონომიკა 4-5%-ამდე ნიშნულში გაიზრდება. ეს მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, შარშანაც მაღალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, თქვა საბაზისო ეფექტის გამო ძირითადად. Ну წელს არსებობს ეგრეთ წოდებული იდიოსინკრატული პირობები, რომლის გამოც ასევე მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. ფიქრობთ, რომ შემდეგ წლებში ასევე მაღალი იქნება, და თუმცა ალბათ ასეთი მაღალი არა, მაგრამ ჩვენი დღევანდელი პროგნოზი არის 2023 წლისათვის ზრდა დაახლოებით 4-5% შორის. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სტრუქტურული რეფორმები ქვეყანაში ტარდება და ისინი გაგრძელდება, შეიძლება ამან და დიდი ალბათობით ეს უკვე პოტენციალსაც გაზრდის ეკონომიკური ზრდის და შესაძლებელია კიდევ უფრო მაღალი ზრდის მიღწევა. გასულ კვირას ეკონომიკური ზრდის განახლებული მონაცემები გამოაქვეყნა მსოფლიო ბანკმაც, რომლის მიხედვითაც 2022 წელს პროგნოზირებული 5.5%-ის ნაცვლად მთლიანი შიდა პროდუქტი 8.8%-ით გაიზარდება, რაც ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. 2023 წელს კი ზრდა სავარაუდოდ 4.2%-ამდე შენელდება.